15 წელზე მეტია მრავალპროფილიან სამედიცინო ცენტრში, კლინიკა ფერომეთში, არამარტო ზესტაფონის, არამედ მეზობელი რაიონებისა და რესპუბლიკის ცენტრებიდანაც მოსული ავადმყოფები იღებენ კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას. ბოლო თვეებია საავადმყოფოში ჩატარდა მოდერნიზაცია და კლინიკა სრულად აკმაყოფილებს ლიცენზირების მოთხოვნებს. საავადმყოფოში ფუნქციონირებს თანამედროვე სტანდარტების მქონე თერაპიული, ნევროლოგიური, უროლოგიური, კარდიოლოგიური, ორთოპედო-ტრავმატოლოგიური და ქირურგიული განყოფილებები. ახლახან გაიხსნა ბავშვთა და ინფექციური განყოფილებები. სტაციონარი აღჭურვილია თანამედროვე მაღალტექნოლოგიური აპარატურით ავადმყოფების გამოკვლევისა და ოპერაციული მკურნალობისათვის. ნებისმიერ მსურველს შეუძლია ჩაიტაროს უახლესი მოდელის მქონე აპარატურით ექოსკოპიური კვლევა ყველა ორგანოზე, მათ შორის გულზე, ჯიბზე, გასტროსკოპიული კვლევა, კუჭის გამოკვლევა ნათურით, ასევე მოსალოდნელი მიოკარდიუმის ინფარქტის და სტენოკარდიის წინასწარი დიაგნოსტირება ტრედმილზე დატვირთვის ტესტის საშუალებით, უახლესი ელექტროკარდიოგრაფიული და კომპიუტერული ანალიზით. სტაციონარში ფუნქციონირებს თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი ლაბორატორიები და უახლესი ციფრული რენტგენის აპარატით დაკომპლექტებული რენტგენის კაბინეტი. ყველა სახის ოპერაციებთან ერთად კეთდება ლაპარასკოპიული, ეგრეთ წოდებული უსისხლო ოპერაციები, ასევე ანგიოლოგიური, ვენების გაგანიერება, პროქტოლოგიური, ბოასილი ფისტულები და ენდოკრინოლოგიური, ჩიყვზე ოპერაციები. კლინიკა ფერომეთში მუშაობენ გამოცდილი, სერტიფიცირებული, მაღალკვალიფიციური სპეციალისტები, მათ შორის სამი მედიცინის დოქტორი. კლინიკაში შესაძლებელია უფასოდ მკურნალობა ყველა სადაზღვეო კომპანიაში დაზღვეულთათვის: ირაო, GPI, ალდაგი, ICI, ALPHA, TAO და ასე შემდეგ. ხოლო ყველა სხვა ნებისმიერ ავადმყოფს, როგორც ბავშვებს, ისე მოზრდილებს, კლინიკა ფერომედი ემსახურება სხვა კლინიკებთან შედარებით გაცილებით დაბალფასებში. კლინიკა ფერომედი იყო, არის და იქნება ზესტაფონის რაიონის ნამდვილი სამედიცინო ცენტრი. მობრძანდით ჩვენთან, ჯანმრთელი და კმაყოფილი დარჩებით. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ხატია დეკანოიძე სტუმრად ზესტაფონილ პედაგოგებთან. მუნიციპალიტეტის კერძო და საჯარო სკოლების მასწავლებლებმა მინისტრთან შეხვედრის მიზნით უშანგი ჩხეიძის სახელობის თეატრში პირველი საათისათვის ინტენსიურად იწყეს თავის მოყრა. მინისტრს უნდა შევხვდეთ, ჩავაბარე გამოცდები წარმატებით, გახარებული ვარ, მიუხედავად იმისა, რომ სირთულე იყო, გადავლახეთ და უღწეველი და მიუღწეველი არაფერი არ არის და სიხარულით მოვედი დღეს მინისტრთან შესახვედრად. მინისტრის სტუმრობის კონკრეტული დეტალები პრესისთვის მიუწვდომელი დარჩა. შეხვედრა დახურული იყო და იქ მედიის წარმომადგენლები არ შეუშვეს. სამ აგვისტოს აბიტურიენტთა და სტუდენტთა საგრანტო კონკურსში მონაწილეთა საპრეტენზიო განაცხადების მიღება დაიწყება. პროცესი 8 აგვისტომდე გაგრძელდება. სააპელაციო განაცხადების მიღება ყველა საგანმანათლებლო რესურს ცენტრში იქნება შესაძლებელი. ყველა აპლიკანტს შეუძლია გასაჩივროს ერთი ან რამდენიმე ტესტური დავალების შეფასება. ერთი გამოცდის შედეგის გასაჩივრების საფასური 50 ლარს შეადგენს. იმ პირებს, რომლებსაც აპელაციის შედეგად შეფასება შეეცვლებათ, გადახდელი თანხა უკან დაუბრუნდებათ. ზუსტად ერთი წლის შემდეგ კულტურისა და დასვენების პარკი მორიგი სამონადირეო, დეკორატიული და სამომსამსახურეო ჯიშის ძაღლების გამოფენა კონკურსის მასპინძელი იქნება. ღონისძიების დაგეგმა ნადირობის სეზონის გახსნას უკავშირდება. ორგანიზატორები ადგილობრივი თვითმმართველობა და შეპესე ძველი მონადირეა. თავარია აი ზუსტად ჩვენისთვისაც მივისწრაფით, რომ ყავდეს რაც შეიძლება მეტი სუფთა სისხლის ძაღლი, რომ ამ ღონისძიებებს მიაცეს მეტი აზრი. აუცილებელია, აუცილებელია, რომ ჯიშები განვითარდეს და რაც ახასიათებს ჯიშს, განვითარდეს სწორად და ნორმალურად, აუცილებელია. უნდა აერჩეს კაი ძაღლები.
კონკურსზე როგორც წინა სეზონში დაიშვებიან მხოლოდ და მხოლოდ სუფთა სისხლის სამონადირეო ჯიშის ძაღლები ყველა შესაბამისი დოკუმენტის წარმოდგენის შემდეგ. მონაწილეობის მსურველები ინფორმაციას მაღაზია ძველ მონადირეში იღებენ, სადაც ამავე დროს რეგისტრაცია მიმდინარეობს. კინოლოგიის სამსახურიდან მოწვეული კომპეტენტური ჟიურის მიერ გამოვლინდება საუკეთესო ჯიშის ძაღლები. პირველი, მეორე და მესამე ადგილზე გასული კონკურსანტებისათვის დაწესებულია ფულადი პრიზები. გამოფენა კონკურსი წელს ზედიზედ მესამედ ტარდება. მეწელზე მეტია მრავალპროფილიან სამედიცინო ცენტრში, კლინიკა ფერომეთში, არამარტო ზესტაფონის, არამედ მეზობელი რაიონებისა და რესპუბლიკის ცენტრებიდანაც მოსული ავადმყოფები იღებენ კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას. ბოლო თვეებია საავადმყოფოში ჩატარდა მოდერნიზაცია და კლინიკა სრულად აკმაყოფილებს ლიცენზირების მოთხოვნებს. საავადმყოფოში ფუნქციონირებს თანამედროვე სტანდარტების მქონე თერაპიული, ნევროლოგიური, უროლოგიური, კარდიოლოგიური, ორთოპედო-ტრავმატოლოგიური და ქირურგიული განყოფილებები. ახლახან გაიხსნა ბავშვთა და ინფექციური განყოფილებები. სტაციონარი აღჭურვილია თანამედროვე მაღალტექნოლოგიური აპარატურით ავადმყოფების გამოკვლევისა და ოპერაციული მკურნალობისათვის. ნებისმიერ მსურველს შეუძლია ჩაიტაროს უახლესი მოდელის მქონე აპარატურით ექოსკოპიური კვლევა ყველა ორგანოზე, მათ შორის გულზე, ჯიბზე, გასტროსკოპიული კვლევა, კუჭის გამოკვლევა ნათურით, ასევე მოსალოდნელი მიოკარდიუმის ინფარქტის და სტენოკარდიის წინასწარი დიაგნოსტირება ტრედმილზე დატვირთვის ტესტის საშუალებით. უახლესი ელექტროკარდიოგრაფიული და კომპიუტერული ანალიზით. სტაციონარში ფუნქციონირებს თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი ლაბორატორიები და უახლესი ციფრული რენტგენის აპარატით დაკომპლექტებული რენტგენის კაბინეტი. ყველა სახის ოპერაციებთან ერთად კეთდება ლაპარასკოპიული, ეგრეთ წოდებული უსისხლო ოპერაციები, ასევე ანგიოლოგიური, ვენების გაგანიერება, პროქტოლოგიური, ბოასილი ფისტულები და ენდოკრინოლოგიური, ჩიყვზე ოპერაციები. კლინიკა ფერომეთში მუშაობენ გამოცდილი, სერტიფიცირებული, მაღალკვალიფიციური სპეციალისტები, მათ შორის სამი მედიცინის დოქტორი. კლინიკაში შესაძლებელია უფასოდ მკურნალობა ყველა სადაზღვეო კომპანიაში დაზღვეულთათვის: ირაო, GPI, ალდაგი, IC, ALPA, TAO და ასე შემდეგ. ხოლო ყველა სხვა ნებისმიერ ავადმყოფს, როგორც ბავშვებს, ისე მოზრდილებს, კლინიკა ფერომედი ემსახურება სხვა კლინიკებთან შედარებით გაცილებით დაბალფასებში. კლინიკა ფერომედი იყო, არის და იქნება ზესტაფონის რაიონის ნამდვილი სამედიცინო ცენტრი. მოგრძანდით ჩვენთან, ჯანმრთელი და კმაყოფილი დარჩებით.